მე გახლავართ ნემილის მამულის საქართველოსთვის დაუბრუნების კომისიის თავმჯდომარე და მინდა გითხრათ, რომ აქ ძალიან დიდი პროგრესი იქნა მიღწეული და არის დიდი ალბათობა, რომ 23 სექტემბერს დამთავრდება 25-წლიანი პროცესი ნემილის მამულის გადმოცემისა და ჩვენ დავიბრუნებთ პარიზის მახლობლად 27 კილომეტრში 5 ჰექტარ ქართულ მიწას. თანამედროვე აკადემიური საქმიანობა ჩავატარეთ 10 სხდომა ბოლო წელიწად ნახევრის განმავლობაში. ერთ-ერთი სტრატეგიული ჩემთვის გამართლებული ნაბიჯი იყო ძალიან თეატრალური კიანის მიწვევა ჩვენი ინსტიტუტის მინისტრის კომისიაში. რომელსაც ეს იურიდიული მხარე საუკეთესო ფორმატი წარმართა და ძალიან დიდი მონაწილეობა მიიღო. ყველაფერი ამაში და ასე ჩვენი საელჩო არის კარგად ჩართული. ქალბატონი ეკასი და ძდელომე და საგანგებო და სულუფლებიანი დესპანი, ბატონი გოჩა ჯავახიშვილი. ჩვენ გვაძლიერებს ყოველი რაც გვაერთიანებს. აი ეს შეკმენი და დავაწერეთ ჩვენს უცხებრი მედალს აძლევია ესა და რომელიც დაჯილდოებულია მისი წინდესობა პატრიარქი, დაჯილდოებულია პრემიერ-მინისტრი. ძველი და ახალი იმის გამო, რომ ჩვენი ინიციატივა აიტაცა ხელში და სახელმწიფო ჩვენი ცოტა ხმაურის შედეგად აიღო უცხოეთიდან მიცვალებულთა გადმოსვენების საკითხი საქართველოში. ეს უდიდესი აქტი არის დაჭირვებული, თუ შეიძლება ითქვა, არც თუ ისე მდიდარი ქვეყნისთვის. სადაც რაღაცა დარჩება, ესე იგი ჩვენი წინაპრების სისხლის მიზეზი იყო ეს პროშა. და იმედი მაქვს, რომ თქვენ მაინც ზნობიერი იქნებით და ეს ტრიუმფალიზმი არ იქნება იმდენად, რომ არ იქნება სადღაც ლვივში ჩვენი დროშა. 8 წლის წინ მთელ ავტობუსებზე იყო ეგვიპტის რეკლამა. მე 7 თვის მერე შეიცვალა ისევ ეგვიპტის რეკლამა და რაღაცა ძალიან დიდი მასიური რეკლამა გვიდა. დღეს საქართველოს ცალცოში გამართა შეხვედრა ბატონ სახელმწიფო მინისტრ ბატონ გელა დუმბაძესთან. უკვე რამდენიმე დღეა რაც ბატონი მინისტრი იმყოფება ლონდონში და სათვისტომოს წევრებს ყოველს მოგვეცა საშუალება მასთან გაგვეტარებინა რამდენიმე დღე დაგვესვა საჭიროებრივი საკითხებთან დაკავშირებით კითხვები. ძალიან აქტიურად ჩატარდა კითხვა რეჟიმში, კითხვა-პასუხში ის რეჟიმში შეხვედრა. გაისვა საკითხები ისეთ საკითხებზე როგორც არის ლეგალიზაცია და ასე თქვა განათლებასთან დაკავშირებული საკითხები. საქართველოს საელჩო შენობაში ლონდონში გამართა ძალიან საინტერესო შეხვედრები. ეხლა ხანს მორჩა შეხვედრა ქართულ დიასპორასთან. წარმოდგენილი იყო მრავალი დარგის სპეციალისტი, ჩვენ ძალიან ხანძლივი საუბარი ქონდა მათ წინაშე არსებული პრობლემატიკის მოგვარების თვალსაზრისით. ამ შეხვედრის დაწყებამდე ცალკე შევხვდი ხელოვნების წარმომადგენლებს, ხატრებს, რომლებიც ხატავენ როგორც ზეთებით, აკრილით, ასევე არის მინანქრის ხელოვნების წარმომადგენლები. ასევე ძალიან საინტერესო შეხვედრა იყო დღეს დილას, ჩვენ შევხვდით ბატონ ალექსანდრე ვესტავაშვილს, რომელიც არის 108 წლის უხუცესი დამსახურებული ადამიანი. ვეწვიეთ მას ოჯახში და ხანძლებად ვესაუბრეთ საქართველოსა და იქ მიმდინარე პროცესებზე. მე ძალიან ბედნიერი ვარ, რომ ძალიან საინტერესო ადამიანი გავიცანდი, ისინი კმაყოფილები დარჩნენ ჩვენთან შეხვედრით, თანამშრომლობით გავცვალეთ კოორდინატები და ჩვენ ტრადიციულად ვაგრძელებთ მათთან ურთიერთობას ჩვენი ლოზუნგის პარლებში, რომელიც დღეს რომ ჩვენ გვაძლიერებს ყოველი რაც გვაერთიანებს.